ეს თბილისში საგამოფენო ცენტრი ექსპო ჯორჯიას ეგრის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. ოთხდღიანი გამოფენა საქართველოს ციგნის გამოცხადებულთა და გამორჩეულობთა ასოციაციის ინიციატივით და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. ფესტივალის პროგრამის დეტალებით მკითხველსაში გამოცხადებულობა დიოგენის ხელწონელი თამარ ლებანძე. საღამო მშვიდობისა თამა. საღამო მშვიდობისა. დიდი ამბავია და ძალიან სასიხარულო. წიგნის ფესტივალი ნამდვილად. მართლა ტრადიციული, მაგრამ ყოველთვის რაღაც ახლებით გამორჩეული და ყოველთვის დღესასწაული. პროგრამაზე მინდა გითხოთ, სამცხოვროთ დღეს ჩვენ როგორ შეдов მუშაობდა ვერ მომასწარით მის ლაურეთ შაბათквиრას დაგვიგმოთ. ამიტომ რამდენიმე სიტყვით რომ გვითხრათ დაახლოებით რა იქნება წიგნის ფესტივალზე. იქ არის ვიქნება ვიქტორინები, იქნება პრეზენტაციები, მაგრამ უპირველეს ყოვლისა კი راسაკურველია, უწოდ ტრეჟიმში ძალიან ხშირია იმპროვიზაციაც راسაკურველია. მე ყოველას ურჩევ რომ მივხვდეთ იმსა რომ პარასკევის დღე ახალან სამუშაო დღე და შემდგომ შაბათი და ყურა ყოველას ურჩევ აი სამ დღის განმავლობაში გამონახოს ძრო და მივიდეს დიდუბეში ექსპო ჯორჯიაში, იმიტომ რომ ეს ესე ტირაა, რომელსაც არ ამარტო გამონცემლები ელოდები ამ თელწის გამონებაში, არამედ ნამდვილი მკითხველები და რაც უფრო ადრე აზიარებენ მაგალითად ბავშვებს ამ სიამონებას, მით უფრო ასე ვქოთ საოჯახო ტრადიციად ჩამოყალიბდება, მით მალე ჩამოყალიბდება საოჯახო ტრადიციად. ასეთი ტრადიციების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის. ნამდვილი წელია, რაც თქვენი გამონცემობა მომნელეობს. а ჩვენ დასაბამიდან შეიძლება ითქვას, საერთოდ დიოგენი არის დამფუძნებელი წევრი საქართველოს გამორჩელულთა ასოციაციის, გამორჩელულთა გამორჩელებულთა ასოციაციის, ასე ქვია ოფიციალურად და ჩვენ რა თქმა უნდა ვიყავით იმ რამდენიმე გამორჩელუბაშიორის, რომელიც მონაწილეობდა პირველ фестиваლში. Машина Базробаერქა ძალიან მოკრძალებული მასშტაბი საიყო. ეხლა расაკურველი ფართობიც გაიზარდა, მასშტაბიც გაიზარდა. ეს პროგრესი, პროგრესი გვაქვს, ხო? ყოველწლიურად უფრო და უფრო იგი და უფრო და უფრო საინტერესო რომ ხდება. აქ კი და მე ვფიქრობ, რომ რეკღალი ლიტერატურა თავის თავად ნიშნავს, იმას, ციგნისიყვარული თავის თავად ნიშნავს იმას, რომ ადამიანი აღმავლდება საკუთარ თავს, განცდებს, უფრო მეტად აანალიზებს ყველაფერს იმას, რაც ხდება გარშემო და მასში პერსონალურად. ამდენად საზოგადოების განვითარებასთან ერთად და ფორმირებასთან ერთად ციგნის მიმართ დამოკიდებულებაც პოზიტიურისკენ შეიცვლება. არსებობს მოსაზრება, მე არ ვიცი რამდენად რეალურია, რომ საქართველოსში წინების კითხვა, როგორ გეტყვი, აღარ არის მოდაში, თუ აღარ არის პოპულარული. მცირდება მკითხველთა რაოდენობა. თუ თუ თქვენ თუ узнаთ ამას, თუ პირიქით მე არ ვიტყოდი ასე საბედნიეროდ გაჩნდა ფენა ასაკობრივი თვალსაზრისით საკმაოდ ახალგაზრდა რომელიც კითხულობს ციგნებს ამას რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მაგარმოებამ შეუწყო ხელი და იცით მე ვფიქრობ რომ თავარი გაჩნდეს ბევრი მიზეზის გამო ისობიტ შეიძლება გაჩნდეს საზოგადოებაში ციგნზე მოთხოვნა, ედგვარი შიმშილი, ედგვარი წკურვილი, რომ წამსვე გაჩნდება, მიწოდება, ასე ვთქვათ, მარტივი, მარტივი სქემაა, ხომ? არსებობს მოთხოვნ ახალ ციგნებზე და ეს ახალი ციგნები თარგმნება, იწერება, გამოიცემა კlav ჩنده баმოთხონ ახალ ციგნებს და ეს უსასრულოდ ეს პროცესი ვითარდება ჩვენთვის გამომცემლებისთვის და არამატო გამომცემლებისთვის, ავტორებისთვის, ილუსტრატორებისთვის, არგვნელებისთვის, აი ამ პროცესის უწყვეტობა ნიშნავს განვითარებას. შესაბამისად, ამ თვალსაზრისით მე ნამდვილად ხედავ წინსვას, მე ვხედავ ახალ ციგნებს, რაც ძალიან מחარებს და ახალ ავტორებს საქართველოს ძალიან საერთოს აი რამდენი ახალი ციგნი გაქვთ ქენგაულსობა გამიახალ ციგნი აქვს, там გამופןას და წარმოდგენილი. ჩვენ ძალიან ბევრი ახალი ციგნი გამოეცით ასე თქვა ფესტივალიდან ფესტივალამდე. აი ციგნის განმავლობაში, მაგრამ, იქით ციგნები მარტო რაოდენობრივად შეუძლებელია შეფასდეს. თავარია ხარისખી, თავარია სათქმელი, რომელსაც გამომცემლობა амბობს ავტორებთან ერთად. მე მაქვს აქ მოტანილი, რაც შეიძლება არის სპეციალური კატალოგი ციგნის ფესტივალისა, რომელიც დიოგენის. ეს ჩვენ გავცეთ ჩაობლებრულ მოკლებებს, ხოლूस ფალгадаს წვენი შემოვიტანეთ. para sakura festivalze onda mobdzande tumsa mi khamis satsnomias <small> socialuri khselebitats da internetis me shoobit chven katalogis sruli shinarci davdet აი ორ წიგნზე გავამახვილებდი ყურადღებას, რომელიც ჩვენი სიამაყის საგანია. ჯერ დავიწყებ سوفლიო კლასიკით, იმიტომ რომ ყველა გამომცემლის ჩემიაზი წმინdata წმინდა მოვალეობაა იზრუნოს თარგმელობით ხელოვნების განვითარებაზე და საუკეთესო ნიუშების თარგმნაზე თუნდაც ჩვენ ჩვენ გვყავს ანთოლოსაზისით მე მგონი პრობლემა, ცოტა ჩამორჩენილები ვართ უკაცრავად, ვერვეწევით ამ კლასს თუნდაც კლასიკური ნაწარმოებების, ნუ დიდი ნაწილი ჩვენთან ჯერჯერობით უთარგმელია. მართალი ბრძანდებით. მე, რა თქმა უნდა, ეს არნიშნოს ჩვენ ის არ წაგვიკითხოს, რუსულ თარგმონში არ შეარჩეს, მაგრამ ქართულად სიმწირია ნამდვილად კლასიკური ნაწარმოებების. ენობრივი ცვლლების შესაბამისად ახლა რუსული აღარ არის იმდენად პოპულარული, როგორც თქვა შემუშობა შეიძლება იყო. ეხლა ალბათ გაჩდება თანდათან ეს პრობლემა. დიახ, ისეთ რა არის, ჩვენ გვაქვს რასაკურველია ბევრი რამ შესაძვლელი, თეთრი ლაკების შესაძცებია და ძალიან მნიშვნელოვანია ზრუნვა, ასე თქვა, გამომცემლების სოციალური პასუხუნგებლობის საკითხი, რასაკურველია არის ენის განათლებაზე ზრუნვა და მათ შორის თარგმნელობის ისქოლის გაძლიერებაზე. მე ბედნიერი ვარ, რომ დიოგენი თან შრომოს წამყვან ქართულ თარგმნელებთან, სხვა ჩორს, არამარტო ხან შესულებთან და შუა ასაკის, არამედ ახალგაზრდებთან. არის ახალი თაობა, კარგი თარგმები. რა ზაპურველია, მე დავასახელებდი კეთი კანთარიას, რომელმაც აი სულ ახალხალს ჩვენთვის პოლოსტერის მის ნიღამ მე გააკეთა და დავასახელებდი ნიკას ამუშეას, რომელმაც ჩაკპალანიკის მებძოლთა კლუბი დაასრულა. ხო, აი ესე სერია გავაკეთეთ დიოგენის ბიბლიოთეკა ქვია და ამ სერიაში შედის პირველი ნაკადი, ასე ვთქვათ, ამ სერიის სულ ახალი სერია გამოიტანი ციგნის ფესტივალზე. პირველი ნაკადი 7 ციგნის შემდეგა შვიდი ძალიან ცნობილი ტექსტი ძალიან ცნობილი ავტორი პამუკი ფოლკნერი ოსტე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ფოლკნერი ხახსენეთ აი ეს დროშები მწერში ზუსტად ის ნაწარმოებია რომელიც მსოფლიო კლასიკას განეკუთვნება საარტორისის სახელით ცნობილი تامრომას ძალიან სერიოზული ლიტერატურა და ფანტასტიკური გმირები ფანტასტიკური მონათხრობი მე ბედნიერი ვარ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეს ციგნი ქართულად უკვე არსებობს ერთადერთხელ ფოლკნერის ქართულად საკითხვა ძალიან ბევრი წლების წინ არ გამომივიდა იცით, არსებობს მეტნაკლებად კარგი თარგმანები. მე ვიტყოდი, რომ ზაზა ჭილაძე ამ ციგნის თარგმნელი, ფოლკნერს ძალიან კარგად თარგმნის. არ ამარტო ფოლკნეს რასაკურველია, მაგრამ ფოლკნერის ენა, მისი სამყარო კარგად იცის. და მეორე ციგნი, რომელსაც ასე გავამახვილებდი ყურადღებას, იცით, არსებობენ ადამიანები, რომლებიც არც ჭდებიან. თავიანთი ცხოვრების სტილის გამო, თავიანთი მორალური პრინციპების გამო, ასეთი ადამიანებს რიცხვის განეკუთვნება გელა ქვანала. მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი მო საქართველოს მიסי სახელ და გვარი არიწის. გელოჩკანოვა არის ნამდვილი მწერალი, მაღალი სინჯის მწერალი, მე ასე ვიტყodim და ეს არის ადამიანი რომელსაც უაღრესად საინტერესო ბიография აქვს. თავისთავად მისი ბიография ციგნის მასალად შეიძლება გამოდგეს ნებისმიერისთვის. გელასოხუმელია და მან ძალიან რთული გზა გაიარა შინაგან პაციფიზმამდე, მე ასე ვიტყodim. და აი მრთული გზის გამომხატველია მისი მთელი შემოქმედება. ეს კრებული, რომელსაც ჩიანწოლები ჰქვია, შეიცავს გელა ჩქوانავას ბოლო წლების გამონაშვებს და დაწერილი მოთხრობებს და ეს არის ნამდვილი ოსტატის დაწერილი ადამიანისა რომელიც ფაქიზად გრძნობს, ა გამოხატავს უამრავი უაღრესად საინტერესო პერსონაჟი ყავს და თან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის გელაჩქვანავა არის წესიერების განსახიერება, სიმშვიდის, ზონასწორობის, მაგრამ ამავდროულად ძალიან зліერი ადამიანია. თქვით, შინაგანი ძალა აქვს, რაღაც იმგვარი, რომელიც მე თავისი ემოციების ექსტენსი კარდაცია. მოკლედ ეს ის ადამიანია, რომელიც ფიქრობ, რომ ჭird და ქართულ საზოგადოებას და დიოგენესაკურველელ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ გელაჩკვანავა საზოგადოებამ გაიცნოს. თამარ მინერტი სოციალურ საკითხზე კითხოთ რომელიც უკავშირდება ძვირს საქართველოსში ძინები. არ არის სიაქი. მოდი პირდაპირ აიცეთ რა არის ნატილობრივი ეს მითია მე ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით რასაც უროლი ამაზე მსჯელობა შესაძლებელია მაგრამ ბევრი მიზეზიც გამოა დღე საქართველოსი ობიექტურად ციგნები ის ფასი რა ფასი ზღირს არა მე არ მომეჩვენა რომ ისინი არა ობიექტურად ზვირია და რომ თქვენ რაღაც განსაკუთრებული მარჟები გაქვთ და დიდი მოგებები აქვს გამონცემლებებს ამდანაც მე ხვდები ეს ესე არის სამწუხაროდ ასე არა ბედნიერ ვიქნებოდი რომ რაღაც ობიექტური კრიტერიუმებიცა გამო არის ზვირი ისე და ისე იგი სოციალურ გარემოსთან შედარებით რომელიც ქვეყანაშია, თორე აბსოლუტურად მართალია ამერიკაში ციგნების ფასთან შედარებით ქართული ციგნები ძალიან იაფია, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ ამერიკაში ციგნების ფასზე ნაკლებად ლაპარაკობენ, მე ასე ვიტყოდი, იქით რუსია საქმე რასაკვირველია ციგნების ხელმისაწვდომობა ქართულშიში რად გამიგია, რომ აი კარგი ციგნი უნდა ხე მომეწონა, მაგრამ 4 ცალი უნდა ხე ვქვათ კარგი ძილი თვითონ არის 25 ლარი. აი გადავიხადე ახლა 100 ლარი და ნუ მთელი ერთი თვის ხელფასი არ არის ალბათ ნერსთვის, მაგრამ ერთი თვის პენსია ადამიანებისთვის 100 ლარი. მართალია ძა აი 25 ლარი მევითყოდი კრიტიკული ფაზია. თუმცა არსებობს ძალიან ბევრი, აი მაგალითად ზიგნის ფესტივალზე არის ჰოლკნერის ზიგნი რომელიც მე ვახსენი 10 ლარი ღირს. გელას აი ესკრებული გელა ჩქوانავასი 5 ლარი. ასე რომ ფასები მეტნაკლებად. ზოგადად ისეთ თემინდოდა, ანუ ფესტივალზე მოსულ ადამიანებს ექნება საშუალება შეدارებიდო פרוიაფად შეისწავლოს. აბსოლუტურად, აბსოლუტურად ასე ფასდაკლება აქვს დიოგენეს აბსოლუტურად ფანტასტიკური 50%, მაგრამ სხვა გამომწევლობა სხვაას კი, ყველა ცდილობს დღესასწაულს შექმნას. მაგრამ ისედაც იცით რეგულარული ფასები ციგნებსი არ არის საქართველოში ძალიან მაღალი თუ კი ავიღებთ სხვა რაღაც პროდუქტ შედარებლად მაგალითად საწავის ფას მაგალითად პროდუქტის ფას ხო თუკი ასე მიუდგებით იოლად აღმოაჩენთ რომ ეს არც ისე მაღალი ფასია. თუმცა რა პრობლემა რომელიც თქვენ დასვით, ცორია და სამართლიანი იმ თვალსაზრისით რომ ციგნები ხელმისაწვდომი უნდა იყოს. ციგნის ყიດვა ერთია და ციგნის ხელმისაწვდომობა მეორე. და აქ ჩვენ პირდაპირ გავდივართ ბიბლიოთეკების მდგომარეობის საკითხზე ქვეყანაში რაც მეპირადად როგორც მოქალაქე ძალიან მაწუხებს. ბიბლიოთეკები, თანამედროვე ბიბლიოთეკები ქვეყანაში რა თქმა უნდა არსებობდეს, უნდა უნდა არსებობდეს, უნდა ვითარდებოდეს და რაც მთავარია, უნდა იყოს ბავშვისთვის საყარელი ადგილი. აი ეს არ ძალიან მნიშვნელოვანი. მე მახსოვს დღესაც ვიხსენებდი, ჩემი პირველი სოციალური სტატუსი იყო ბიბლიოთეკის მკითხველის სტატუსი და ეს დღე არის დღესაც ძაული ჩემს ხელშიერებაში. დიახ, მახსოვს ბიბლიოთეკაში პარათი. დიახ. да библиотекари როგორც абсолютно компетენტური ადამიანები ძალიან და თანაც ფრუხში რაც მიდიხარ მით უpro სხვადასხვა ყარი იღება რასაკვირო აი ეს იდეალი რამ არის რასაკვირო ეს არის აი ეს магия რომელიც პიროვნულ ერთობებებსაც არის რასაკვირო აგებული ერთისხური მაგრამ მეორე სხური შენ იცი რომ წოდნის გასაღები თუ გაქვს აი ამ კარს ნელ рам 9 კლიტულს მეიტყოდი ნელნელა გახსნე და იცოდეთ, ესეთი მოგონება შეადგენს ადამიანობის არს. მე ასე ვთვლი და მე ვისურვებ, რომ ნებისმიერ ადამიანს კონდეს საკრალური მოგონებების კატეგორიაში, ციგნთან პირველი შეხების მოგონება. ესეთი რამ სავსებით რეალურია, ამას ჭირდება მცირემონდომება გამოცემლების مخრიდანაც სახელმწიფო ნება რა საკويرველია ჭირდება ბიბლიოთეკარებმაც იცით ძალიან ბევრია ძველი თაობის განოცდილი ბიბლიოთეკარი ბევრია ახალგაზ და მონდომებული აი მათაც უნდა გაიხსენონ რა არის ეს სიამონება მკითხელთან ურთიერთობის და მეイმედი მაქვს რომ ეს მოხდება საქართველოს ძალიან დიდი მადლობა თამარ ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი იმის შესახებ ბევრი მკითხელი მოვა ფესტივალზე იმედია არჩევს ციგნებს და когда ахалгасдерцев то бавшус просто не интересно димагиастан шехების саშველба раздаст когда их сауруют